ხელმწიფე და სკვინჩა. იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. იყო ერთი მეტის მეტად ხარბი და უსამართლო ხელმწიფე. თავის საბრძანებელში, რასაც კი კარგსა და მოსაწონს ნახავდა, ყველაფერი თავისთვის უნდოდა. შომელ ხალხს უკანასკნელ ლუკმაპურს და პერანგს ართმევდა და თავის ახლობლებსა და ნაზირვეზირებს ურიგებდა. ხალხი დრტვინავდა, წუხდა, მაგრამ ვინ იყო გამკითხავი? უბრალოდ საყვედურიც რომ დასცდენოდა ვისმეს, ხელმწიფე თავის ნაზირვეზირებს მიუსევდა და მის ოჯახს დედაბუდიანად ააკლებინებდა. ხალხი ისე გაღარიბდა, რომ ლუკმაპურის მეტი აღარავის არაფერი აღარ შერჩა. ხელმწიფეს ხალხისთვის წასართმევი რომ აღარაფერი დარჩა, ახლა ნადირ ფრინველთა დამორჩილება მოინდომა. დაგზავნა ჯარები ოთხი მხარეს. დააჭერინა ყველა ნადირ ფრინველი, რაც კი მის სამფლობელოში იყო. მოარეკვინა და დილეგებში დაამწყდევინა. კმაყოფილმა ხელმწიფემ ჯარის უფროსებს კითხა. ტყეში კიდევ ხომ არაფერი დაგრჩათო? მხოლოდ ერთი სკვინჩა დაგრჩა. ძალიან პატარა იყო. დევნად არ ღირდა და იმიტომ არ დავიჭირეთ. მოახსენეს სარდლებმა. ხელმწიფე განრისხდა. რას ქვია, პატარა იყო. ჩემს საბრძანებელში ყველა მე უნდა მემორჩილებოდეს. დიდიც და მცირეც. ახლავე წადით, დაიჭერეთ ის სკვინჩა თუ რაღაც ჯანდაბა და აქ მომგვარეთ. წავიდნენ სარდლები. წაიყვანეს ჯარი ტყეში. დაიჭერეს პაწაწინა სკვინჩა და ხელმწიფეს მოგვარეს. დაამწყდიეთო, ბრძანა ხელმწიფე. წაიყვანეს სკვინჩა და სხვებთან ერთად დილექში შეაგდეს. სკვინჩა კარის ღრიჭოდან გამოფრინდა და ხელმწიფის ბაღში შეფრინდა. ბაღში ხელმწიფე დასეირნობდა და რა თქმა უნდა ერთგული ნაზირვეზირებიც თან ახლდნენ. სკვინჩა ბლის ტოტზე დასკვირდა და ხელმწიფეს ჭიკჭიკით ჩამოსწახა. მეფე ძარცვავს ღარიბებს, ვეზირებს კი ამდიდრებს. რაო? ეს ვინ მიბედავს თავხედობას? ყურები ცქვიტა ხელმწიფემ და ვეზირებს უბრძანა დაიჭირეთო. ვეზირები დაიდევნენ, მაგრამ ცარიელი ხელებით სკვინჩას რას უსაუბრდნენ? ვრიდან ქლიავზე გადაინაცვლა და ისევ მხიარულად აჭიკჭიკდა. მეფე ხოცავს მართალ ხალხს, არც კაცინდობს და არც ქალს. ხელმწიფეს მთლად ცეცხლი მოეკიდა და ვეზირებს უყვირა. ახლავე დაიჭერეთ და ჩააჩუმეთ თორებ, თავებს დაგაყრევინებთ. ვეზირები შეშინდნენ და სკვინჩას გაეკიდნენ. ჯარიც მოიშველიეს, მაგრამ სულ ამაოდ. სკვინჩა ახლოს არავის იკარებდა. თვალი ფხიზლად ეჭირა. გადადიოდა ხიდან ხეზე. ტოტიდან ტოტზე და გაუთავებლად სულ ერთსა და იმავეს ჭიკჭიკებდა. მეფე ძარცვავს ღარიბებს, ვეზირებს კი ამდიდრებს. მეფე ხოცავს მართალ ხალხს, არც კაცს ინდობს და არც ქალს. ხელმწიფე ჯავრისგან მთლად გადაიდია და ბაღის გაკაფვა უბრძანა. გაკაფეს ბაღი, მაგრამ სკვინჩა სასახლის ეზოს საჭრდილობელ ხეივანში გადაფრინდა და კვლავ თავისი სიმღერა შემოსწახა. ხელმწიფემ ხეივანიც გააკაფვინა, მაგრამ ვერც ამან უშველა. სკვინჩა ახლა სასახლის სახურავზე წამოსკუპდა და ხელმწიფეს იქიდან ჩამოსწახა. მეფე ძარცვავს ღარიბებს, ვეზირებს კი ამდიდრებს. მეფე ხოცავს მართალ ხალხს, არც კაცს ინდობს და არც ქალს. მეტის მოთმენა აღარ შეეძლებოდა. გაწმილებულმა ხელმწიფემ დაიბარა ნაზირვეზირები, ჯარის სარდლები, ჯარის კაცები და სასტიკი ბრძანება გასცა. ან დაიჭირეთ ეგ თავხედი, ჩიტი, ან არ და ყველას სახჯობელაზე ჩამოგკიდებდო. წავიდნენ ჯარის სარდლები და ნაზირვეზირები და სახელმწიფოში ვინც კი განთქმული მონადირე იყო, ყველა სასახლეში მორეკეს. მონადირებმა გააწყვეს მახეები, ძუის ბადე ფაცერები და როგორც იქნა სკვინჩა დაიჭირეს. ხელმწიფემ დიდად დაუმადლა ქვეშევდომებს ეს ერთგული სამსახური და ბრძანა. ახლავე წაიყვანით სამზარეულოში, დაკალით, კარგად გაპუტეთ,
შეწვით და სადილად მომართვით. ხელმწიფის ბრძანება, რა თქმა უნდა, დაუყოვნებლივ შესრულდა. წაიყვანეს საბრალო სკვინჩა სამზარეულოში. დააკლეს, კარგად გაბუტეს, შეწვეს და ხელმწიფეს სუფრაზე მიართვეს. ხელმწიფე გამხიარულდა, რომ ბოლოს მაინც იყარა ჯავრი და სუფრას კმაყოფილი მიუჯდა. მაგრამ აქ ერთი საოცარი ამბავი მოხდა. შემწვარი სკვინჩა თეფსზე უცბად შეირხა და ჩვეული ხმით აჭიკჭიკდა. მეფეს სუფრას დავუმშვენებ, მაგრამ არც კი მოვასვენებ. ერთი ამას დამიხედეთ, რომ შემწვარიც არისვენებს. ისევ გაჯავრდა ხელმწიფე. საჩქაროდ მიგლიჯ მოგლიჯა და ძვლებიანად შეახრამონა. კმაყოფილი ადგა სუფრიდან და როგორც ხელმწიფეთა წესია, სადილის შემდეგ ეზოში გაისეირნა. ეგონა ის აბეზარი ჩიტი ახლა კი სამუდამოდ მოვიშორეო, მაგრამ ამჯერადაც მოტყუდა. ჯერ ორი ნაბიჯიც არ ჰქონდა გადადგმული, რომ საკუთარი მუცლიდან ისევ სკვინჩას ჭიჭკიკა ხმა გაიგონა. ღირსი იყო გავლანძღე, შიოდა და გავაძღე. ხელმწიფეს ელდა ეცა, ეს რა ამბავიაო? დაიბარა კარის ექიმი და უთხრა, ისეთი წამალი მომეცი, რომ ეს წრეული ჩიტი მოკლასო. მისცა ექიმმა ათასნაირი წამლები, წვეთები და ფხვნილ აბები, მაგრამ არც ერთმა არ უშველა. სკვინჩა მუცელში ფარტხალებდა და გაიძახოდა. ღირსი იყო გავლანძღე, შიოდა და გავაძღე. ბოლოს ხელმწიფემ ასეთ ხერხს მიმართა. ექიმს სასაქმებელი წამალი გამოართო. დალია და ნაზი რვეზირები გააფრთხილა. შემომიდეკით აქეთ იქიდან ამოწვდილი ხმლებით. და როცა პირიდან სკვინჩა წამოვარდება, დაუქვნიეთ ხმლები და შუაზე გაკვეთეთ. იშიშვლეს ალესილი ხმლები ვეზირებმა და ამოუდგნენ ხელმწიფეს აქეთ იქიდან. ხელმწიფემ დააბოყინა. ამ დროს სკვინჩაც გამოვარდა. ვეზირებმა მოუქნიეს ხმლები, მოახვედრეს ხელმწიფეს კისერში და თავი გააგდებინეს. სკვინჩა კი უნებლად გადარჩა. შეებეტყა ფრთები, გაინავარდა, მერე აივნის დირეზე შემოჭდა და ისევ სიმღერა შემოსძახა. უსამართლო მეფესა თავი ჩამოჰკვეთესა. ხელმწიფის სიკვდილი რომ გაიგეს, გამოცვიდნენ დილეგებიდან დამწყვდეული ხეცები. ტაცებლები დაევრინენ ხელმწიფის ოჯახს, ნაზირ ვეზირებს და სულ მუსრი გაავლეს. ხახმა ახალი კეთილი ხელმწიფე აირჩია და დაიწყო წესიერი ცხოვრება. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, კვილი აქა.